Аттракционების парк ციცინათელასა და საქართველოს მინიატურებში ტურისტული სეზონის გახსნა შედგა. Парკებმა მიმდინარე სეზონზე პირველ ვიზიტორებს უმასპინძლეს. Сезонის გახსნის ღონისძიება მინიატურების პარკში შედგა. Парკი პირველ სტუმრებს საღამოს 6 საათიდან მასპინძლობდა. Миниатюрების პარკში საქართველოს კულტურული, ისტორიული თუ არქიტექტურული ძეგლის 50-მდე ასლია წარმოდგენილი, მაგრამ რამდენიმე პარკს მიმდინარე წელს დაემატა. Დღეს არის 2017 წლის ზაფხულის სეზონის ოფიციალური გახსნა. Аттракционების პარკი გაიხსნა, ციცინათელა ასევე გაიხსნა. Миниатюрები საქართველოსში, მინატურების პარკი, მასპინძლობთ, ეს ტრადიცია უკვე, რომ ყოველ სეზონის გახსნაზე ჩვენ მასპინძლობთ სოციალურად დაუცველ მოქალაქეებს, თავშესაფრებიდან, ბავშვთა სახლებიდან, დღესაც უმასპინძლეთ, ჩაუტარდებათ ლექცია ჩვენს კულტურულ მემკვიდრეობაზე, ისტორიაზე და შემდეგ უმასპინძლებთ ატრაქციონების პარკში. Ხსნით სეზონს, ველოდებით ყველა ვიზიტორს, საქართველოს მოქალაქეს, უცხოელ ტურისტებს. Განახლებული პარკი პარე მინიატურების პარკში განთავსებულია 54 ძეგლი. Ეს არის ქართული ხუროთმოძღვრების, არქიტექტურის და კულტურის ძეგლების ზუსტი ასლები. ძირითადად მასშტაბი არის 1:25-თან. ჩვენი პარკი მუდმივად განახლების რეჟიმშია. Ამ სეზონში დაგვემატება 8 მინიატურა და პარკის 54 მინიატურა შეივსება, ასე ვთქვათ. Წინა სეზონში ჩვენ დაახლოებით გვყავდა 35000 ვიზიტორი, ამ სეზონში ველოდებით მინიმუმ ამ რიცხვის გასამაგებას. მინიატურების პარკს უამრავი დამთვალიერებელი ჰყავდა. ახალგაზრდები თავიანთი ქვეყნის ღირსშესანიშნაობებს ერთ ციფრში თავმოყრილს ეცნობოდნენ. დამოგეწონა, გითხარი? ეს სახლები მომეწონა. ძალიან? ეს სახლები მომეწონა. კიდევ რა მოგწონს? ძალიან კარგია ეს პარკი და ამიტომ ძალიან მისიამოვნებთ აქ რომ მოვედით და ყველას ურჩევ აქ მომიდეს და დაართვალიერეს. აქ ყველაფერი ლამაზია და ვერაფერს ვერ გაარჩევ. ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა, რომ ასეთი მინიატურების ქალაქი გაკეთდა უზურგეთის მუნიციპალიტეტში. ძალიან შთამბეჭდავია და საქართველოს ისტორიას მოგვითხრობს ეს ყველაფერი და ჩემი ასე თითოეულ ქართველმა უნდა ნახოს ეს. ბედნიერი ვარ გურიაში, რომ გაიხსნა ასეთი პატარა საქართველო, ასე ვთქვათ, ასეთ პატარა მონაკვეთზე. ეს არა მარტო ჩვენთვის, გურულებისთვის, რა თქმა უნდა, საამაყოა, მაგრამ კარგია ტურისტებისთვის, რადგან მოვიდნენ და პატარა საქართველოს ნახავენ მინიატურებით. ამიტომაც ძალიან კარგია და ბედნიერი ვარ, რომ ეს გურია. Сезонის გახსნასთან დაკავშირებით ადმინისტრაციის ინიციატივით ორივე პარკში დაპატიჟებული იყო სოციალურად დაუცველი და საოჯახო სახლის მაცხოვრებელი ბავშვები. Სტუმრებმა მოისმინეს ლექცია მინიატურების პარკისა და ამ პარკში წარმოდგენილი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების შესახებ. Მინდა მადლობა გადავუხადო ქართულ ჯგუფს, რომ ესეთი შესაძლებლობა მოგცა, რომ ჩვენ მთელი საქართველო ხელისგულზე დაგვიდო. ეს არის პარკი, რომლითაც ბავშვებს ძალიან ბევრი უნარჩვევები განუვითარდებათ. ძალიან გამიხარდა ის, რომ ამ თემატურ პარკს ასევე აქ ძალიან კარგი დარბაზი, სადაც კარგი ფილმებიც კი უჩვენეს ჩვენ ბავშვებს. მართალია, ძალიან კარგია ატრაქციონები, მაგრამ ეს ამ თემატურმა ბაღმა ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა, იმიტომ რომ ჩემი ბიჭები, ჩვენი ბავშვები ძალიან აღფრთოვანებულები დარჩნენ. ეს არის როგორც შემეცნებითი ახალგაზრდებისათვის, ისევე დასასვენებელი კომპლექსი ერთად, გულისხმობ ციცინათელას და ამ პარკს. ვფიქრობ, რომ აქ ჩამოსული და მოსული ადამიანები, როგორც ახალგაზრდები, ისევე ზრდასრული ადამიანები, მიიღებენ სრულ ინფორმაციას საქართველოს იმ უნიკალური კულტურულ მემკვიდრეობის შესახებ, რაც კი არსებობს. ამიტომ ყველა სურჩევ მოვიდნენ და დაისვენონ, დაათვალიერონ და ნახონ ეს უნიკალური პარკი. მინიატურების პარკის დათვალიერების შემდეგ სტუმრებმა ატრაქციონების პარკში გადაინაცვლეს. ციცინათელას შესასვლელში სტუმრებს ანიმატორები დახვდნენ. სეზონის გახსნის დღეს ციცინათელა 18 წლამდე ასაკის ყველა სტუმარს უფასოდ მოემსახურა. და სიტყვებიც არ ყოფნის ამ იმაზე, რომ აღწერო ეს აქაურობა. ძამ ის ყველაფერი ნახე, რაც კი სანახავი იყო ალბათ. და სიტყვები არ ყოფნის, რომ აღწერო. მოკლედ ჩვენთვის ძალიან ბედნიერებაა, რომ დღეს აქ ვარ. მომეწონა აქაურობა, აღფრთოვანებული ვარ. მომეწონა მინიატურული პარკი, პატარა საქართველოში მეგონა თავი. რა ვიცი, აქაურობას მომენაწონა. ძალიან კარგი მასპინძლები ყავს და ძალიან კარგი იყო ყველაფერი ჩემთვის. პარკი ციცინათელა ფუნქციონირებს უკვე 11 წელია.
да уамра визиторс изидавс. Сезонис ганмавлобаши ჩვენთან 350000 визитори фиксирდება და დარწმუნებული ვარ, ყველა ძალიან კმაყოფილია ჩვენი მომსახურებით. Радган Амиркавказияში მსგავსი ტიპის გასართობი ცენტრი არ არსებობს. Амитом მე მინდა ყველა ჩამომსვლელ ტურისტ, ყველა მოქალაქეს, ყველა დამსვენებელს ვურჩიო, რომ ზაფხულის ცხელი დღეები გაატარონ ჩვენთან, დარწმუნებული იყვნენ, რომ ისიამოვნებენ და ყველა ატრაქციონზე ელის უსაფრთხო მოგზაურობა. Ატრაქციონი არის სულ 40 ტიპის ატრაქციონი, ამაში შედის საბავშვო, საოჯახო და ექსტრემალური. Боулингის დარბაზი, ბედნიერი ქალაქი, სადაც შეიძლება 3 წლამდე ასაკის ბავშვებიც გაერთონ და მშობლები იყვნენ ძალიან მშვიდად, რომ თავიანთი შვილი იქ ერთობა სრულად უსაფრთხოდ. Საბავშვო, ოჯახური თუ ექსტრემალური გასართობები ატრაქციონების პარკში მრავალფეროვანი არჩევანია. აქ ნებისმიერი გემოვნების მსურველი თავისთვის შესაბამის ხიარულ გასართობს იპოვის.